საკმაოდ დიდი ხანია ჩვენ სახლზე ახალი ვიდეო არ დადებულა. ამიტომ გადავწყვიტე, რომ თქვენთვის წარმოგვიდგინა ერთი მასშტაბური ინფორმაციული ვიდეო. ვიდეო, სადაც დეტალურად ვისაუბრებით კრიპტო ტრეიდინგზე. გავლიდით ძალიან ბევრ სისტემას, გავლიდით ყველა ნაბიჯს, დაწყებული რეგისტრაციიდან, გაგრძელებული კრიპტოვალუტის შეძენით და დამთავრებული კრიპტო ტრეიდინგით Binance-ის პლატფორმაზე. ამიტომ შევეცადე, რომ ერთი დიდი სრული ტუტორიალი თქვენთვის შეომეთავაზებინა. მოგესალმებით. მე ლევან მოლაშვილი ვარ, ეს კრიპტო ფერმერის არხია და დღეს ვისაუბრებთ დღეს Binance-ზე კრიპტოვალუტებით ვაჭრობის შესახებ. ჩვენი ვიდეო საკმაოდ მოცულობითი გამოვა დიდი ალბათობით. სწორედ ამიტომ ის დაყოფილი იქნება რამოდენიმე ნაწილად. ჩვენ ვისაუბრებთ კრიპტო რეგისტრაციაზე, ასევე კრიპტოვალუტის შეძენაზე, ასევე ვისაუბრებთ ტრეიდინგზე, ლევერეჯზე, გამარტავ საკმაოდ ბევრ დეტალს, თუმცა შეიძლება რომ რაღაცა პროცესი თქვენ თავად უკვე გაკეთებული გქონდეთ. მაგალითად, თქვენ უკვე რეგისტრირებული იყოთ Binance-ის ბირჟაზე და უფრო საინტერესო თქვენთვის ვიდეოში განხილული შემდგომი საკითხები იყოს. სწორედ ამიტომ ჩვენს ვიდეოში, ვიდეოს აღწერილობაში მოცემული ახლავთ ეგრეთ წოდებული სარჩევის ქოლიო, სადაც თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ დააკლიკოთ სასურველ თემაზე და პირდაპირ ვიდეო გადახდება იმ თემატიკაზე, რომელიც თქვენთვის უფრო საინტერესო არის. ხოთ რომ გადახედოთ ვიდეოს აღწერილობაში მითითებულ სარჩევს, დააკლიკოთ სასურველ დროზე, რომელიც დროც მითითებული არის გასწვრივ იმ საკითხისა, რომელიცაც ვინხილავთ ჩვენ აი ამ ვიდეოში და მარტივად გადახვალთ აი ამ საკითხზე. ამით უფრო დავზოგავთ დროს და ჩვენს კომუნიკაციას უფრო ეფექტურს გავხდით. ეხლა კი მოდით დავიწყოთ უშუალოდ მუშაობა და დავიწყოთ პირველი ნაბიჯის გადადგმა ჩვენს აი ამ დიდ პროცესში, რომელსაც Binance-ის ბირჟაზე რეგისტრაცია ქვია. მოდით დავიწყოთ რეგისტრაცია. ამისათვის თქვენ დაგჭირდებათ ბმული, რომელიც მითითებული არის ასევე ვიდეოს აღწერილობაში. ამ ბმულის დახმარებით თქვენ მიიღებთ გარკვეულ პროცენტულ შეღავათებს ტრეიდინგში. ანუ Binance-ის აკომისიოები გამოაკლდება პრაქტიკულად აი ამ თვითონ ბმულის საშუალებით, რაც ტრეიდინგში საკმაო შეღავა ფინანსურ შეღავას იძლევა. აი ეს ბმული მითითებული არის ვიდეოს აღწერილობაში. შეგიძლიათ დააკლიკოთ და ჩვენ უკვე გადავინაცვლებთ ახალ ფანჯარაზე, სადაც რეგისტრაციის პროცესს დავიწყებთ. შესანიშნავია, ბმულზე დაკლიკების შემდგომ ჩვენ წინაშე დაახლოებით ესეთი ვიზუალი იქნება წარმოდგენილი. ჩვენ შეგვიძლია sign up phone or email relax დავაკლიკოთ, ავირჩიოთ ჩვენი რეგიონი, თუმცა როგორც წესი ავტომატურად საქართველო იქნება მითითებული, თუმცა ჩამონათვალში შეიძლება თუ კი ავტომატურად საქართველო არ გამოისახა ეკრანზე, ავირჩიოთ სასურველი ქვეყანა, ამ შემთხვევაში უკვე არჩეული არის რა თქმა უნდა საქართველო და კონფირმაციას დავაკლიკოთ. საქართველო ჩვენი ქვეყანა უკვე კონფირმირებულია. რეგისტრაციის ორი ვარიანტი არსებობს, ტელეფონის ნომრით და იმეილით. ორივე მათგანის მითითება დაგჭირდება, ჩვენ იმეილი ავიღოთ ამ შემთხვევაში და ჩავწეროთ ჩვენი რეალური იმეილი, იმიტომ რომ სწორედ ამ იმეილზე მოვა სპეციალური ბმული. მე ახალი იმეილი შევქმენი ჩვენთვის, ესე ვთქვათ, ახალი Gmail-ი, იმიტომ რომ უკვე რეგისტრირებული ვარ სისტემაში. New თითოთ პაროლი, რომელიც მინიმუმ 8 სიმბოლოსგან შედგება, დიდი ასო უნდა იყოს პატარა ასო და ერთი ციფრი. Create account relax დავაკლიკოთ, ან მოვნიშნოთ ეგრეთ წოდებული ბჭიჭკით, რომ ყველაფერ ჩვენ ვეთანხმებით. მორჩა, რეალურად უკვე იმეილზე გამოიგზავნა კოდი, რომელიც კოდიც უნდა მიუთითოთ სისტემაში. ეს ჩემი პირადი იმეილია. შევწდები ეხლა რომ გავხსნა ახალი იმეილი, რომელიც შექმენი სპეციალურად Binance-ის ეკაუნტისათვის. მიუთითოთ აი აქ იმეილის ახალი იმეილის სახელწოდება, რაცა უბრალოდ ისეთ იმეილი შექმენი. Next Galaxy დავაკლიკოთ, მიუთითოთ ასევე აი ამ იმეილის პაროლი. და ასევე Next Galaxy დავაკლიკოთ და დავლოდოთ იმეილის ჩატვირთვას. იმეილზე წესითად რიგით უკვე ბმული მოსული უნდა იყოს, რომელშიც მითითებული იქნება სპეციალური კოდი, რომელიც ჩვენ უნდა ჩავწეროთ და დაუდასტუროთ, რომ იმეილი ნამდვილად ჩვენ გვეკუთვნის. Gmail-იც მალე ჩაიტურთება, სულ ალბათ ერთ წუთი დაჭირდება და მორჩა, Binance-ისგან მოსული არის უკვე ეგრეთ წოდებული რეგისტრაციის თვითონ ეს ვთქვათ, ანუ მეილი. დავაკლიკოთ შესპამის მოლს რა თქმა უნდა და აი აქ კოდია მოცემული 12-05-57. შეგვიძლია დავაკოპიროთ ეს კოდი, ზოგჯერ ითი შეבחოლმე თავისით, კიდევ ერთხელ უბრალოდ დავაკოპიროთ ეს ჩვენი კოდი, ჩემოსული კოდი, გადავინაცვლოთ Binance-ში, paste-ით ჩავსვათ პირდაპირ ეს მოსული კოდი და submit relax დავაკლიკოთ. ჩაიტურთება უკვე სისტემა და მივიღეთ პასუხს, რომ ჩვენი იმეილი უკვე კონფირმირებულია. ჩვენ დაუდასტურეთ, რომ ეს იმეილი ნამდვილად ჩვენ გვეკუთვნის Binance-ის კომპანიას.
ცოტა ხანში გრაფაც ჩაიტვირთება. ჩვენ უკვე ვართ რეგისტრირებული სისტემაში, მაგრამ აუცილებელია აქტიური ტრეიდინგი რომ დავიწყოთ ვერიფიცირების გავლაც. ვერიფიცირების ღლაკი ზედა მარჯვენა კუთხეში არის მოცემული. ამ ვერიფიცირების ღლაკით ჩვენ უკვე პრაქტიკულად სრულად ვიქნებით ვერიფიცირებული და ყველანაირი აქტივობის და მოქმედების გაკეთების საშუალება გვექნება, რასაც ჩვენ ბაინენსი გვთავაზობს. ვერიფიკაციის ორი ვარიანტი არსებობს, ერთი მარტივი და მეორე რთული. მარტივი ნიშნავს, რომ დღიური $50,000 იქნება ლიმიტი, თუ სწორად მახსოვს, ხოლო მეორე არის, რომ დღიური $200,000 ლიმიტი. მე ვფიქრობ, რომ $50,000 სრულია საკმარისია განსაკუთრებით საწყის ეტაპზე. ამიტომ აი აქ Start Now ღილაკს დავაკლიკოთ და დავიწყოთ თვითონ ეს ვთქვათ უშუალოდ ვერიფიცირების პროცესი. მარტივია, მიუთითო ჩვენი სახელი, რეალური როგორც გვიწერია პირადობაში. მიუთითოთ ჩვენი გვარი, middle name-ი აქ ჩვენ არ გვჭირდება, მიუთითოთ ჩვენი დაბადების თარიღი, აქ ცოტა უცნაურად არის ნაჩვენები, ჯერ უნდა ავირჩიოთ აქ თვეებით ხდება გადასვლა გადმოსვლა ესე თქვა წინ და უკან, ციფრები რა თქმა უნდა მოცემული არის რიცხვები, ასევე აქ შეიძლება რომ პირველში ჩვენ ავირჩიოთ წლები, რომელიც აი ამ ორმაგი ღილაკით ხდება უკუსლა, ავირჩიოთ სასურველი წელიწადი, რომელიც რეალურად მითითებული არის ჩვენ დაბადების მოწმობაში, ავირჩიოთ ასევე, რა თქმა უნდა, თვითონ რიცხვი. შეგვიძლია პირველში თვე ავირჩიოთ, ავირჩიოთ სასურველი თვე, ავირჩიოთ რიცხვი, დაბადების ეს ყველაფერი რეალური ინფორმაცია უნდა იყოს და მორჩა. გადავიდეთ, მოდით continue ღლაკს დავაკლიკოთ. მიუთითოთ უკვე ჩვენი საცხოვრებელი მისამართი, აქ გირჩევთ რომ თქვენი რეალური მისამართი მიუთითოთ. ანუ ის მისამართი, რომელიც მოგდით აი არჩევნებში მონაწილეობისას. უთითებთ ასევე პოსტკოდს ეგრეთ წოდებულს, თუ არიცი თქვენი საცხოვრებლის პოსტკოდი, შეგიძლიათ რომ საქართველოს პოსტას დავრიგოთ ან მათ საიტზე, gpost.gz-ზე ნახოთ თქვენი საცხოვრებლის საპოსტო ინდექსი. მორჩა, ჩვენ შემდეგ ეტაპზე გადავდივართ, სადაც უნდა დავადასტუროთ ჩვენი მიდნაობა პასპორტით ან პირადობით. მოდით, ამ შემთხვევაში პირადობა ავიღოთ, გამოგდება იცის ხოლმე სისტემამ არაფერია, შენახული იქნება ეს მონაცემები, ისევ ავტომატურად გადავიანცოთ გრაფაში, პასპორტი და ID შეიძლება ვერიფიცირება. მე ID ბარათს ავიღებ ამ შემთხვევაში, ჩემთვის უფრო შედარებით მარტივია. მოკლედ, მომნიშნოთ ID ბარათი, continue ღილაკს დავაკლიკოთ და ეხლა უკვე დაგვჭირდება, რომ ავტვირთოთ ჩვენი ID ბარათი. ხო, რა თქმა უნდა, კარგად უნდა ირკვეოდეს, განირჩეოდეს სურათზე ID ბარათის მონაცემები. უნდა ავტვირთოთ ID ბარათის წინა მხარე და ასევე უკანა მხარე. ტელეფონი შეგვიძლია გადავიღოთ და ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, Binance ავუტვირთოთ. შესანიშნავია, ამ პროცედურის შემდეგ უკვე ატვირთვის შემდგომ უკვე ჩაიტვირთება თვითონ ეს ვთქვათ ეს ყველაფერი და უკვე ვერიფიკაციის პროცესის მეორე ეტაპზე გადავალთ. აქ უკვე ჩვენ დაგჭირდება smartphone-ის ან laptop-ის გამოყენება. შეგიძლიათ რომ თუკი ტელეფონი გაქვთ, უბრალოდ დაასკანეროთ აი აქ მოცემული კოდი, თუ არ დაგისკანერებიათ, არ გაგიკეთებიათ ეს, უნდა ჩამოწეროთ ეგრეთ წოდებული აპლიკაცია, რომელიც QR კოდს ასკანერებს და შეძლებთ აი ამ პროცესის ტელეფონით დაწყებით. ან შეგიძლიათ თქვენივე ნოუთბუქით გააკეთოთ ან კომპიუტერით ეს ვერიფიცირების პროცესი. მთავარია რომ ნოუთბუქს ან ლეპტოპს ქონდეს ვებკამერა, რომლითაც თქვენ შეძლებთ რომ ნახოთ ესე ვთქვათ პროცედურები გაიაროთ. ჩვენ აქ ლეპტოპს არ ავირჩევთ, თუმცა ძალიან გავს პროცედურები ერთმანეთს. აუცილებელია რომ ვებკამერაზე წვდომა მივცეთ სისტემას, რათა გამოვჩნდეთ ჩვენ თვითონ და დავადასტუროთ რომ იქ მითითებულ ესე ვთქვათ პირადობაში ნამდვილად ჩვენ ვართ. აქ ჩვენი გამოსახულება გამოჩნდება და ჩვენ დაგჭირდება რამოდენიმე მოქმედების გაკეთება. ცოტა უაზრო მოქმედებები არის. მაგალითად, პირის გახსნა, თავის დატრიალება, უნდა დავაკვირდეთ ზევით, რას გვეუბნება Binance-ი. აი, მაგალითად, წერია თვალები უნდა დავახამხამოთ, თან ეს ყველა ყვითელი ღილაკის ივსება და როგორც კი შეივსება, ბოლომდე ჩვენ ყველა სტეპი, ეტაპი გავლილი გვექნება. შესანიშნავია, ჩვენ უკვე სრულად რეგისტრირებული ვართ Binance-ის სისტემაში. როდესაც კურსორს მივიტანთ ეგრეთ წოდებული user-ის განყოფილებასთან, ჩვენს გასწვრივ უკვე იქნება verified მწვანე ღილაკი მოცემული, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ საკმაოდ დიდი ლიმიტებით შეგვიძლია ვერიფიცირებულად ვივაჭროთ Binance-ის სისტემაში. როდესაც ვერიფიცირება ჩვენ უკვე დავასრულეთ, ჩვენი პირველი ნაბიჯი უკვე კრიპტოვალუტის შეძენა. ანუ ჩვენ უნდა ვიყიდოთ კრიპტოვალუტა იმისათვის, რათა შემდგომში დავიწყოთ ამ კრიპტოვალუტით ვაჭრობა Binance-ის სისტემაში. იმისათვის, რათა ვიყიდოთ კრიპტოვალუტა, ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ Buy Crypto განყოფილებაში და აქ ჩამოთვლილი იქნება ის ხერხები, რომელი ხერხებითაც შესაძლებელია კრიპტოვალუტის შეძენა.
მე ყველაზე მარტივს გირჩევთ. ეს არის ბაი კრედიტ დებიტ კარდ განყოფილება, სისტემა, რომლითაც მარტივად თქვენი საბანკო ბარათით შეძლებთ რომ შეიძინოთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი კრიპტოვალუტა. შეიძლება ეს კრიპტო შეიძინოთ როგორც ინვესტირებისათვის, ძელოდიანი გაჩერებისათვის, ან ვაჭრობისათვის, როგორც ახლა ჩვენ ვაკეთებთ. ჩვენ როგორც კი დავაკლიკავთ ამ ეგრეთ წოდებულ კრედიტ დებიტ კარდ განყოფილება, ჩვენ წინაშე ეს ფანჯარა იქნება წარმოდგენილი. აქ მინიმუმ $15 კრიპტოვალუტის შეძენის საშუალება გვაქვს ჩვენ. მითითებული არის ვალუტა, რა ვალუტასაც დავხარჯავთ ჩვენ ამ კრიპტო შესაძენად. მე ამ შემთხვევაში ავურჩევ $55 და თქვენ უკვე გამოჩნდება სავარაუდო ის რაოდენობა კრიპტოვალუტის, რომელიც მოგვივა $55. ანუ ჩვენ მოგვია 0.00383 ბიტკოინი ამ მომენტში ვიდეოს ჩაწერის აი ამ პროცესში. რა თქმა უნდა, თუ კი ბიტკოინს დავაკლიკავთ, ჩვენ შეგვიძლია ავურჩიოთ ჩვენთვის სასურველი ნებისმიერი კრიპტოვალუტა. ვაჭრობისათვის მე გირჩევთ, რომ პირველ ეტაპზე USDT შევიძინოთ ეგრეთ წოდებული ტეზერი. შედარებით მარტივი იქნება უშუალოდ ვაჭრობისათვის. შეგვიძლია continue ღლაკს დავაკლიკოთ, გადავინაცვლოთ შემდგომ გრაფაში, სადაც უკვე ჩვენი საბანკო ბარათი უნდა დავამატოთ. ანუ საიდან მოხსნის Binance-ის თანხას. მე უკვე დამატებული მაქვს ბარათი, თუმცა თქვენ შეგიძლიათ ეგრეთ წოდებული add new card განყოფილება აირჩიოთ. აი აქ მიუთითოთ თქვენი სახელი, თქვენი სახელი და გვარი, ასევე ბარათის 16 ნიშნა ნომერი, ვადის გასვლის თარიღი ბარათის და შეიყვანოთ ეგრეთ წოდებული security კოდი, ანუ ის სამნიშნა კოდი, დამცავი კოდი, რომელიც ბარათის როგორც წესი უკანა მხარეს არის მოცემული. მე ავიღებ თვითონ ეს ყოთ აი ამას უკვე, მიბმული მაქვს უკვე ბარათი, ამიტომ შემიძლია მარტივად continue ღლაკს დავაკლიკო. აი ეგ მომიწევს რომ დავეთანხმო გარკვეულ თვითონ ეს ყოთ, ანუ პირობეს Binance-ის მიერ წაყენებულს, ანუ ჩემდამი. აი ეგ მოცემული არის ფასი და მნიშვნელოვანია რომ აი ამ ეს წამები რო ითვლება, აი ამ წამებში მოასწრო კონფირმაციაზე ღილაკის დაჭერა, რატომ? ვალუტის ფასი მუდმივად იცვლება. ამ მომენტში როცა ჩვენ ყიდულობთ აი ამ კრიპტოვალუტას, Binance-ი პრაქტიკულად ყინავს ამ კრიპტოვალუტის ფასს. ანუ ჩვენის გვეუბნება რომ აი ამ ფასად ჩვენ პრაქტიკულად მოგვივა ზუსტად აი ამ რაოდენობის კრიპტოვალუტა. თუმცა აი ამ წამების შემდგომ, 10 წამის შემდგომ შეიძლება რომ ფასი შეიცვალოს. ამიტომ უნდა მოასწროთ კონფირმაციაზე, სანამ ეს ტაიმერი მიმდინარეობს კონფირმაციაზე ღილაკის დაჭერა და როგორც კი ჩვენ ღილაკს დავაჭერთ, ამ შემთხვევაში მოხდება დადასტურება ან მოერყოფა, რომ ჩვენ გვაქვს კრიპტოვალუტა შეძენილი. ნუ თუ კი საქართველოს ბანკის ბარათი არის, გადავინაცვლოთ საქართველოს ბანკის თვითონ ეს ყოთ, ანუ განყოფილებაში, სადაც მითითებული არის ერთჯერადი კოდი. ეს ერთჯერადი კოდი უნდა მიუთითოთ, კონფირმაცია გავაკეთოთ და ჩვენ უკვე ვიქნებით $50 საბამისი USDT, ეგრეთ წოდებული ტეზერის ფლობელი. ეხლა გადავიდეთ ვოლეტების, ანუ საფულების განყოფილებაზე. კეთილი, ჩვენ შევიძინეთ ეს ვალუტა, მაგრამ სად გამოგვიჩნდება ეს ვალუტა? მე გირჩევთ რომ შევძადნენთ ვოლეტების განყოფილებაში. აი აქ არის მოცემული საფულე, საერთოდ Binance დაყოფილი აქვს საფულეები სხვადასხვა ნაწილის მიხედვით. ანუ მაგალითად ტრეიდინგისათვის ცალკე საფული არსებობს. არსებობს ცალკე საფულე მაგალითად უშუალოდ თვითონ შიდა ფულის გამომუშავების მიმართულებით. არსებობს საფულე, სადაც მაგალითად შეგიძლიათ რომ მარჟინალური ვაჭრობა განახორციელოთ. მოკლედ, სხვადასხვა საფულეები არსებობს. არსებობს ერთი მთავარი საფულე, ეს არის Fiat & Spot განყოფილება. მოდით რომ დავარქვათ საბაზისო საფულე. ანუ ყველა ჩვენი შეძენილი კრიპტოვალუტა თავს მოიყრის აი ამ საბაზისო ვალუტაში, საბაზისო საფულეში. ამ საბაზისო საფულიდან შემდგომში ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ თანხა გადავიტანოთ მაგალითად სავაჭრო საფულეში. ეს ფაქტორი ძალიან კარგია. კარგი არის იმიტომ, რომ მაგალითად $50 შევიტანეთ, ანუ ბირჟაზე, შემდგომში სავაჭრო შეიძლება ჩვენ მხოლოდ $30 გამოვიყენოთ. გადმოვიტანოთ საბაზისო საფულიდან $40 სავაჭროთ და სავაჭროთ გამოვიყენოთ $40. დარჩენილი თვითონ ეს ყოთ, ანუ თანხა დარჩება საბაზისო ვალუტაზე, საბაზისო საფულეზე და მას ჩვენ ხელს ვერ ვახლებთ. ჩვენი ეს თანხა მოცემული იქნება Fiat & Spot განყოფილებაში. როგორც კი აი ამ განყოფილებას დავაკლიკავთ, აი უკვე იქნება ეს საბაზისო ვალუტა წარმოდგენილი. თუ კი ჩამოსკროლოთ, აქ ჩვენ ნახავთ იმ კრიპტოვალუტას, რომლებიც შეძენილი არის ჩვენს მიერ და USDT-ში, ეგრეთ წოდებულ ტეზერში, ჩვენ აუცილებლად ნახავთ იმ კრიპტოვალუტის რაოდენობას, რომელიც ჩვენ შევიძინეთ აი ამ ტრანზაქციის შესაბამისად. ანუ პირველი ნაბიჯი ჩვენ გადავდგით, ბოდიში პირველი რეგისტრაცია იყო, მეორე ნაბიჯი, რომელიც გულისხმობს, რომ ჩვენი საფულე შევსებულია. ჩვენ უკვე შეგვიძლია ვაჭრობის დაწყება. ეხლა რა შეეხება ვაჭრობის ნაწილს.
ჩვენ ვივაჭრებთ Binance Futures განყოფილებით. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვექნება მარჟინალური ვაჭრობა. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ შეგვეძლება მცირე თანხით ან დიდი თანხა მოვიგოთ, ან ჩვენი მცირე თანხა საკმაოდ მარტივადაც წავაგოთ. რა თქმა უნდა, დამოკიდებული არის ჩვენ სწორ პროგნოზირებაზე. ამ ყველაფერზე ჩვენ ამ ვიდეოში ვისაუბრებთ. ყოველ შემთხვევაში, პირველი რა ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ეს არის დერივატივების განყოფილება. უბრალოდ კურსორი უნდა მივიტანოთ დერივატივების განყოფილებაში და ჩვენ წინაშე წარმოდგენილი იქნება ორი მნიშვნელოვანი განყოფილება: USD M Future-ი ეგრეთ წოდებული და Coin M Future-ი. აი სწორედ ეს ორი მიმართულება არის საიდანაც ჩვენ კრიპტო ტრეიდინგს განახორციელებთ. რა განსხვავება არის აი ამ ორ მიმართულებაში? USD S-ი როწერია და -M-ი, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვივაჭრებთ კრიპტო წყვილებით, ოღონდ აუცილებელი არის, რომ კრიპტო წყვილებიდან ერთ-ერთი იყოს ეგრეთ წოდებული სტაბილური coin-ი. შევხედები რომ მარტივად მოგახსენოთ. ანუ არსებობს ეგრეთ წოდებული სტაბილური coin-ები, stable coin-ები, რაც ნიშნავს იმას, რომ მათი ღირებულება როგორც წესი ყოველთვის 1 დოლარია. ძალიან მცირედი შეიძლება იყოს ფასის ვარირება, ისინი მუდმივად 1 დოლარის ფარგლებში არიან ყოველთვის. პირველი განყოფილება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ავირჩევთ ნებისმიერ სასურველ წყვილს, ოღონდ ამ წყვილიდან ერთ-ერთი ვალუტა უნდა იყოს სტაბილური coin-ი. მეორე შემთხვევაში, სადაც coin M future-ი არის მოცემული ეგრეთ წოდებული, ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია ვივაჭროთ ნებისმიერი ჩვენთვის სასურველი ორი წყვილით. ვაჭრობა რას ნიშნავს? აუცილებლად უნდა გქონდეს ორი წყვილი სავაჭროთ, ხო? ანუ ერთი კრიპტოვალუტა და მეორე კრიპტოვალუტა, რომ მათ ფასთა შორის ხაობაზე ვივაჭროთ. მე საწყის ეტაპზე გირჩევთ, რომ USD M future-ი ავიღოთ, ანუ ყველაზე უფრო მარტივი მიმართულება, სადაც შეგვიძლია ერთ კრიპტოვალუტად, მაგალითად Bitcoin-ი ავირჩიოთ ან Ethereum-ი, მოკლედ თქვენ რომელიც გნებავთ, ნებისმიერი ერთ-ერთი მიმართულება, ერთ-ერთი კრიპტოვალუტა, ხოლო მეორე კრიპტოვალუტა იყოს სტაბილური coin-ი. ეს შედარებით უფრო გაგვიმარტივებს მოქმედების პრინციპს. მოკლედ USD M future-ს განყოფილება შეგვიძლია მარტივად ავაკლიკოთ და ჩვენ წინაშე ჩაიტვირთება უკვე სავაჭრო ტერმინალი. სანამ სავაჭრო ტერმინალი ჩაიტვირთება, გამოდინა რიქტერო, ჩვენ ახალი მოვაჭრეები ვართ, თქვენ წინაშე აუცილებლად ქვიზი იქნება ეგრეთ წოდებული მოცემული. ანუ პატარა გარკვეული, თვითონ ეს ვთქვათ, პატარა ტესტი, რომელიც ამოწნევს ჩვენ ცოდნას ამ მიმართულებით. Ну, გულწრფელად რო თქვა, ამ ტესტის გულწრფელობის მე ძალიან ნაკლებად მჯერა, იმიტომ რომ შესაძლებელია ეს, რომ მარტივად მომნიშნოთ, თუნდაც არასწორი ნებისმიერი პასუხები, ოკეი, დავაჭიროთ და სისტემა ავტომატურად თვითონვე გვიჩვენებს, თუ რომელი პასუხები არის სწორი. მე ყოველ შემთხვევაში ამ ვიდეოში ქვევითკენ მითითებული მექნება აღწელობაში პასუხები აი ამ კითხვებზე. შეგძლიათ ეს კითხვები მარტივად მონიშნოთ, ასევე ვიდეოში წარმოგიდგენთ ამ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, და ეს ეგრეთ წოდებული ქვიზი მარტივად დაძლეული იქნება. ამ ქვიზის შემდგომ უკვე ჩვენ წინაშე აი ეს ვიზუალია. რა თქმა უნდა, შესანიშნავად ხვდები, რომ ამ ვიზუალის დანახვისას ადამიანს მაშინვე რაღაცა შოკი აქვს, რომ ეს რაღაცა ძალიან უცნაურობა, ეს ძალიან რაღაცა ისეთი მიმართულება, რომელიც ჩვენთვის არ არის, ძალიან ბევრი გაუგებარი დეტალი იქნება. რეალურად ეს ესე სულაც არ არის. მე აუცილებლად გირჩევთ აი ამ ვიზუალის კარგად განსახილველად, რომ ჩვენს ორ წინა ვიდეოს შეხედოთ, უყუროთ. ამ ორი ვიდეოს ლინკი აღწერაში იქნება მითითებული. ამ ორ ვიდეოში ჩვენ განვიხილავთ აი ამ თვითონ ეს ვქოთ, ანუ ტრენდს განვიხილავთ, იაპონურ სარტლებს ნახულობთ, აი ეს რეებს გვიჩვენებს, რა ინფორმაციას გვიჩვენებს. ასევე გვაქვს საუბარი რამოდენიმე ინდიკატორზე, რომლებიც აქ არის მოცემული, რაც გვეხმარება ჩვენ ვაჭრობის დაწყებაში. ეს ორი ვიდეო თქვენ სულად მოგცემთ ინფორმაციას, თუ როგორ შეიძლება შემდგომ ნაბიჯებზე გადავიდეთ. თუმცა იმ ორ ვიდეომდე ჯერ შევეცდები, რომ მე წარმოგიდგინოთ ინფორმაცია მარტივად. აი აქ ჩვენ წინაშე მოცემული არის ეგრეთ წოდებული იაპონური სარტლები. უფრო მარტივად რო იყოს გასაგები, მე შემიძლია წარმოგიდგინოთ აი ესეთი წრფივი ტრენდი ეგრეთ წოდებული, რომელიც გვიჩვენებს ფასის ცვლილებას. აი აქ მოცემული არის ავეჭრო წყვილი, ანუ ვაჭრობა მიმდინარეობს Bitcoin USDT წყვილზე. Bitcoin USDT, ეს არის კრიპტო დოლარი, პრაქტიკულად 1 დოლარის ღირებულების ნომინალი კრიპტოვალუტა, ხოლო Bitcoin-ი ყველასათვის ცნობილი ვალუტაა. აი აქ ჩვენ ხედავთ ფასს, ჩვენ ხედავთ, რომ 19510 დოლარი არის 1 Bitcoin ის ღირებულება, რაც ნუ საკმაოდ ნორმალურია, ეს ვთქვათ, ანუ ნორმალური ფასი არის ამ ეტაპზე შესაძენად. ასევე ჩვენ გვაქვს ჩვენ წინაშე არის მითითებული ვიზუალიზაცია აი ამ გრაფის. აი აქ არის ორიგინალი გრაფა, რაც ნიშნავს იმას, რომ გამოაკლდება გრაფას პრაქტიკულად ტექნიკური დახმარების ხელსაწყოები. თუ კი ტრეიდინგ ვიუ განყოფილებაზე გადავალთ, გამოჩნდება დამატებითი ხელსაწყოები, რომლებიც ჩვენ დაგვეხმარება ვაჭრობის განხორციელებაში. მარჯვენა მხარეს უკვე მოცემული არის სავაჭრო ტერმინალი, საიდანაც ჩვენ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ორდერები, ანუ გავაკეთოთ ჩვენი ესე ვთქვათ, ანუ ვიყიდოთ ან გავყიდოთ კრიპტოვალუტა, ლონგიან გავშორტოთ ესე ვთქვათ, ანუ ყიდვა და გაყიდვის გრაფა გავახორციელოთ, რომელსაც ჩვენ ახლა უცებად გავაკეთებთ.
მოდით პირველი რა ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ეს უნდა აურჩიოთ კრიპტო წვილი. კრიპტო წვილი არის მოცემულია საკმაოდ ბევრი. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვართ USDM განყოფილებაში, ჩვენ შემთხვევაში ვიცით, რომ აუცილებლად უნდა იყოს სტაბილური კოინი მითითებული კრიპტო წვილში. ანუ Bitcoin, USDT, BNB, USDT. აი, მოცემული არის პრაქტიკულად საკმაოდ ბევრი ჩამონათვალი კრიპტოვალუტის. შეგიძლია თქვენთვის სასურველი ნებისმიერი ერთ-ერთი მათგანი აერჩიოთ. მე დავტოვებ ამ შემთხვევაში Bitcoin USDT-ს, ყველაზე მარტივი, ესე ვთქვათ, ანუ ვაჭრობის განსახორციელებლად. აი ამ ნაწილში უკვე მოცემულია ეგრეთ წოდებული time frame-ები. Time frame-ი რას ნიშნავს? ეს არის პრაქტიკულად მომენტი, რომელიც ჩვენ გვიჩვენებს, თუ როგორ არის შესაძლებელი რამდენხნიანი ვაჭრობა უნდა იყოს ჩვენ წინაშე წარმოდგენილი. აი მაგალითად, ჩვენ თუ გადავიყვანთ ანუ ბარებში, იაპონურ სანთლებში და კიდევ ერთხელ გირჩევთ, რომ იხილოთ ეს ვიდეო, ჩვენი წინა ვიდეო, აი ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ თითოეული AES 1 ცალი სანთელი შეესაბამება ამ შემთხვევაში ერთწუთიანი ვაჭრობის პერიოდს. ეხლა ჩვენ ხედავთ, როგორ ეს ვთქვათ, ანუ იზრდება ფასი, მცირდება ფასი. მოკლედ თითოეულ სანთელში ნაჩვენებია ერთწუთიანი სავაჭრო მოცულობა. ჩვენ შეგვიძლია 1 საათიანზე გადავიყვანოთ, სურათი უფრო ვრცელი იქნება, უკვე ჩვენ წინაშე იქნება ვიზუალიზაცია, თუ როგორ იცვლებოდა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ბიტკოინის ფასი. შეგვიძლია კურსორი მარტივად მივიტანოთ კონკრეტულ წერტილში და ვნახოთ, რომელ დროს, რომელ წელსა და რომელ რიცხვში რა ფასი ღირდა ბიტკოინი, როგორ შეიცვალა მისი ფასი. თუ კი ფასი დაღმავალი, ამ შემთხვევაში წითლად არის ნაჩვენები, ესე ვთქვათ, იაპონურ სანთლებზე, თუ კი აღმავალია, მწვანედ არის ნაჩვენები. ეს ინფორმაცია კიდევ ერთხელ წინა ვიდეოებში კარგად არის გადმოცემული. ასევე, აი აქ ნაჩვენები გახლავთ ეგრეთ წოდებული ინდიკატორები. ეს არის ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი განყოფილებები, ტექნიკური მახასიათებლები, რომლებიც ჩვენ გვეხმარება იმისათვის, რათა გამსაზღვროთ თუ საით წავა ფასი. წავა მაღლა თუ ჩამოვა ქვემოთ. აი ამ ინდიკატორებში მე შემიძლია რამოდენიმე მათგანი დაგისახელოთ, მაგალითად აკუმულაციის თვითონ ისე ვთქვათ, ანუ დისტრიბუციის ინდექსი შესანიშნავია, მე ვიყენებ ხოლმე ყოველ შემთხვევაში. ბოლინჯერის ბენდები ასევე არის ძალიან აქტიური და გამოყენებადი თვითონ ისე ვთქვათ, ანუ ინდიკატორი. ასევე ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული RSI და საკმაოდ აქტიურად გამოყენებადი კიდევ MACD, რა თქმა უნდა, უდაოდ ყველაზე მეტად გამოყენებადი ინდექსი, ესე ვთქვათ, ინდიკატორი ზოგადად ვაჭრობის სფეროში და moving average-ში შეწონილი საშუალო. ეს სიტყვები თუ თქვენ ძალიან არ ნიშნავს, შეგვიძლია რომ ცალკე ჩავწეროთ აი ამ თვითონ ეს თქვათ ინდიკატორებზე ცალკე ვიდეო, თუმცა ნუ საკმაოდ არის ინფორმაცია ამაზე მოცემული. ეს ინდიკატორები გვეხმარება ჩვენ იმისათვის, რათა განსაზღვროთ ფასის მიმართულება თუ საით წავა ფასი. მარცხენა მხარეს მითითებული არის დამატებითი საშუალებები. წინა ვიდეოში ჩვენ განსაზღვროთ წინაღობისა და მხარდაჭერის დონეები, გავავლეთ ყველაზე მარტივი და საწყის ეტაპზე გამოყენებადი სისტემა. ჩვენ შეგიძლია დაარჩიოთ უბრალოდ ხაზები, რომლებიც მოგცემთ ვიზუალიზაციის საშუალებას. აი ეს მოცემული არის პრაქტიკულად დამატებითი საშუალებები ფასის ანალიზისათვის, ეგრეთ წოდებული ფიჩვორკი, განი და ფიბონაჩი. ფიბონაჩი ყველაზე მისტიური და საინტერესო მიმართულება, რომელსაც პირადად მე ძალიან ძალიან აქტიურად ვიყენებ და ასევე თქვენს გირჩევთ, რომ ამაზე დამატებითი, ესე ვთქვათ, ანუ ინფორმაცია მოიძიოთ. ასევე შეგიძლიათ რომ გავავლოთ რაღაცა ხაზები აქედან, ეს უკვე დიდად საინტერესო ჩემი აზრით არ არის. შეგიძლიათ უბრალოდ ნახოთ ტრენდის რამოდენიმე მიმართულება, რომელიც ვიზუალიზაციის პროცესში პრაქტიკულად, ესე ვთქვათ, ანუ დაგეხმარებათ. ასევე გააკეთოთ გარკვეული წარწერები, გააკეთოთ გარკვეული აღნიშვნები აი ამ მომენტში, ესე ვთქვა, და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს ყველაფერი გარკვეულწილად უბრალოდ გეხმარებათ ტექნიკურ მოქმედებაში, იმისათვის, რათა რაღაცა დამატებითი მინიშნებები ჩავწეროთ თვითონ, ესე ვთქვა, აი ამ ტრენდთან დაკავშირებით. ყველაზე მნიშვნელოვანი გაყოფილება მარჯვენა ნაწილში არის მოცემული. მარჯვენა ნაწილში ჩვენთან უკვე მოცემული არის უშუალოდ ვაჭრობის პროცესის განსახორციელებელი ხელსაწყოები. ნომერი პირველი ჩვენაც უნდა გავაკეთოთ, არის მომენტი, რომ გადმოვიტანოთ ჩვენი საბაზისო საფულიდან თანხა ჩვენს სავაჭრო, ეგრეთ წოდებულ ფიუჩერსების ვოლეტზე. ფიუჩერსების საფულეში. ამისათვის ჩვენ შეგვიძლია აი ეს ღილაკი გამოვიყენოთ, დავაკლიკოთ აი ამ ღილაკს. Fiat and spot განყოფილება, ეს ჩვენი საბაზისო სისტემა, საბაზისო საფული არის. USDM future-ი ავტომატურად მიხვდა სისტემა, რომელ სისტემაში ჩვენ ვაჭრობთ, და შეგვიძლია ჩავწეროთ რაოდენობა, თუ რა რაოდენობის USDT ვალუტის გადმოტანა გვინდა ჩვენ. მაგალითად, ჩავწეროთ აი აქ თუნდაც $40, 40 ერთეული USDT-ს გადმოტანა. დავაჭიროთ, შეგვიძლია კონფირმაციას, და ცოტა ხანში უკვე გადმოტანილი იქნება სავაჭრო ეს USDT ჩვენი საბაზისო საფულიდან ჩვენს future-ს
ბანკების სავაჭრო საფულეზე. აი ეს ინფორმაცია, აი აქ უკვე ასახული არის, მე მანამდეც მქონდა ეს ეს თვითონ USDT-ები ნაყიდი, აი აქ უკვე 82 USDT-ს ფლობელი ვარ მე და მე შემიძლია რომ 82 დოლარით უკვე ვივაჭროს სრულად Binance-ის ბირჟაზე. სანამ ვაჭრობას დავიწყებ, აუცილებლად უნდა შევეხო და განვიხილოთ ფუნქციონალი იზოლირებული და cross margin თვითონ ვთქვათ ვაჭრობები. რას ნიშნავს ეს ორი მათგანი? Cross-ი და იზოლირებული. ეს არის მომენტი, როდესაც ჩვენ პრაქტიკულად უთითებთ სავაჭრო პრინციპს. ანუ იზოლირებული ნიშნავს, რომ ჩვენ ვივაჭრებთ მხოლოდ იმ თანხით, რომელიც თანხაც წარმოდგენილი არის თვითონ ვთქვათ ანუ ჩვენს სისტემაში. Cross-ი ნიშნავს, რომ ჩვენ მთელი ჩვენი საფულით განვახორციელებთ ვაჭრობას. საწყის ეტაპზე მე გირჩევთ, რომ იზოლირებული აიღოთ. ეს ჩვენ დაგვაზღვევს პრაქტიკულად თანხების დაკარგვისაგან. ანუ დაგვაზღვევს იმ თანხისაგან, რომელიც თანხის დაკარგვა შეიძლება ჩვენ ვთქვათ ანუ ნაკლებად გვინდოდეს და შეიძლება დავკარგოთ ის თანხა, რომელიც გადმოტანილი გვაქვს ეს ვთქვათ უშუალოდ ვაჭრობის პერიოდში, ხოლო ის თანხა, რომელიც არ გვაქვს გადმოტანილი ვაჭრობის პერიოდში, ჩვენ იმ თანხაზე წვდომა არ გვექნება. ანუ კაპიტალის დაკარგვისაგან პრაქტიკულად ანუ დაგვაწყვეტს. კონფირმაცია შეგვიძლია დავაკლიკოთ. შემდგომში უკვე გადავიდეთ ეგრეთ წოდებულ leverage-ზე. Leverage-ი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი განყოფილება ტრეიდინგის პროცესში. პრაქტიკულად ეს არის მთავარი მუღამი ტრეიდინგის. რას ნიშნავს leverage-ი? Leverage-ი ეს არის X-ები. ანუ ეს არის რამდენად დიდი თანხი შევძლებთ ჩვენ ბაზარზე შესვლა სავაჭროდ. შევძლები რომ ერთი მარტივი მაგალითი მოგახსენოთ. აი მაგალითად, ავიღოთ ლარი და დოლარი. ჩვენ გვაქვს ამ ეტაპზე თეორიულად 300 ლარი და ამ ეტაპზე 1 დოლარი ღირს 3 ლარი. ჩვენ ვიცით რომ რეალურად გაიზრდება დოლარი და ვიცით რომ ხვალ 1 დოლარი გახდება 3 ლარი და 10 თეთრი. აქედან გამომდინარე ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ გვაქვს 300 ლარი, ჩვენი 300 ლარი ვყიდულობთ 100 დოლარს, ჩვენ გვაქვს 100 დოლარი, ხოლო შემდგომში თუ კი გამართლდა ჩვენი პროგნოზი და მართლაც 1 დოლარი გახდა 3 ლარი და 10 თეთრი, ჩვენ უკვე 100 დოლარად ხვალ მოგვდის 310 ლარი. ანუ ჩვენ გვქონდა 300 ლარი, მეორე დღეს სწორი პროგნოზის შემთხვევაში ჩვენ გაგვიხდა 310 ლარი. ანუ 10 ლარი მოიგეთ ჩვენი სწორი პროგნოზის შედეგად. ეხლა წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ გვაქვს არა 300 ლარი, არამედ 3000 ლარი. 3000 ლარით უკვე ჩვენი მოგება იქნება არა 10 ლარი, არამედ უკვე იქნება 100 ლარი. წარმოვიდგინოთ ასევე მომენტი და პროცესი, რომ ჩვენ გვაქვს 300 ლარი, მაგრამ არ გვაქვს დამატებითი თანხა. თუმცა ჩვენ დარწმუნებული ვართ ჩვენ პროგნოზში და ზუსტად ვიცით, რომ დოლარი გაიზრდება. ჩვენ შეგვიძლია ვისეს ხოთ ვიღაცისაგან თანხა, ვიღაცამ 10-ჯერ გაგვიათმაგოს ჩვენი საწყისი კაპიტალი და ჩვენ უკვე 3000 ლარით შევძლოთ ბაზარზე მუშაობა. სწორედ აი ეს არის leverage-ი. აი ეს მოცემული X-ები გიჩვენებთ, რამდენად გაზრდის ბირჟა თქვენს საწყის თანხას მუშაობის პროცესში. ანუ ეს ნიშნავს, რომ თქვენ თუ 100 დოლარი ჩხართ მაგალითად 1x-ით შესული ბაზარზე, თუ კი თქვენ გადაწვეთ მაგალითად x-ებს და ჩვენ ავალთ მაგალითად 9x-იან 10x-ენ 10x-ის შემთხვევაში, ეს იქნება ნიშანი იმისა, რომ თქვენ რეალურად ბაზარზე ივაჭრებთ 100-ჯერ 10 დოლარით, ანუ 1000 დოლარით. შესაბამისად, თქვენი მოგებაც და წაგებაც იქნება 10-ჯერ უფრო მეტი. თუ სწორად გამოვიცანით 10-ჯერ მეც მოვიგებთ, თუ ვერ გამოვიცანით 10-ჯერ ნაკლებს მოვიგებთ კი და წავაგებთ. ანუ რეალურად წავაგებთ. თუმცა, მთავარი მომენტი რა არის? მთავარი კითხვა. რატომ გვასესხებს ბირჟა თანხას ერთი და მეორე, ამ დიდი თანხით როცა ვმუშაობთ, წაგების შემთხვევაში ვინ აგებს ფინანსურად პასუხს? რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ვართ ყველაფერზე პასუხის მგებელი. ნახეთ, თუნდაც ლარი და დოლარი შემთხვევა რო ავიღოთ. ჩვენ მაგალითად ვიღაცა ამ შემთხვევაში მეგობარმა გვასესხა 10-ჯერ მეტი თანხა. ოღონდ, გვასესხა ისე რომ გვითხრა ვაჭრობაში შეგვიძლია მხოლოდ გამოვიყენოთ. ანუ ჩვენ რომ ეს ამ თანხას დამატებულ ასესხებ თანხას, ანუ 3000 ლარს ხელი მოკიდოთ და ადგეთ გავიტანოთ, ეგეთი რამე გამორიცხულია. გვეუბნება რომ მე გასესხებ შენ თანხას ლევან, ოღონდ შენ მხოლოდ და მხოლოდ სავაჭრო შეგვიძლია ამ თანხის გამოყენება. ანუ შენ ბაზარზე რეალურად 3000 ლარით ივაჭრებ, მაგრამ შენ თუ სწორად გამოიცანი ვალუტა, ანუ დოლარი მართლაც გახდა 3 ლარი და 10 თეთრი და შენ რეალურად 100 ლარი მოიგე, შენს საწყის თანხას დაემატება ის 100 ლარი. ანუ ჩემი თანხა, ჩემი ხო იყო 300 ლარი. ჩემი 300 ლარი გახდა რეალურად 400 ლარი უკვე, მაგრამ
მე თუ არასწორად გამოვიცანი და რეალურად დოლარი გახდა 2.9 ლარი, ანუ ლარი უფრო მეტად გამყარდა დოლარი შესუსტდა, ამ შემთხვევაში ჩემი დანაკარგი იქნება პრაქტიკულად 100 ლარი, ხო? ანუ მე 3000 ლარი მქონდა, 3000 ლარით მე მომდიოდა პირველ ეტაპზე 1000 დოლარი, ხოლო ეხლა თუ კი ვალუტა გახდა 1 დოლარი გახდა 2.9 ლარი, ეს ნიშნავს უკვე რომ ჩემი 1000 დოლარით უკვე მე 3000 ლარი კი არა 2900 ლარი მომდის. ეს ნიშნავს რომ მე 100 ლარი დავკარგე. აი ეს ჩემი დანაკარგი 100 ლარი ჩემს საწყის საბაზისო თანხას გამოაკლდება, ჩემს 300 ლარს გამოაკლდება და ჩემი 300 ლარის ნახოთ მე მექნება უკვე 200 ლარი დარჩენილი. ხვდები რომ საკმაოდ ისეთი ის ინფორმაცია არის, საკმაოდ ბევრი ციფრია და შეიძლება ბოლომდე დეტალები არ იყოს ყოველ შემთხვევაში სრულად თვითონ ის ყოთ ნათელი, მაგრამ დაწუნებული ვარო პრაქტიკაში ამ ყველაფერს თქვენ იხილავთ. ყოველ შემთხვევაში, დანამდვილებით ჩემი შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს მითითებული X-ები, ეს ჩვენ შემთხვევაში მაჩვენებელია, რამდენჯერ გაიზრდება ჩვენი საწყისი კაპიტალი ბირჟაზე მუშაობის შედეგად. სწორედ ამიტომ ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ აი ამ X-ებთან, იმიტომ რომ დიდი X-ი, როგორც დიდი მოგების, ასევე საკმაოდ მარტივა ჩვენი შეტანილი კაპიტალის განულების ფაქტორი შეიძლება იყოს. მე პირდაპირ გეტყვით, რომ საწყის ეტაპზე გირჩევთ, რომ ძალიან მცირე X-ები დაიწყოთ, 2X-ი, 3X-ი, 4X-ი ყველაზე დიდი. ეს სრულიად საკმარისია, იმისაც რათა თქვენ გადადგათ პირველი ნაბიჯი, რომელსაც ქვია სწავლა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი განყოფილება ჩემი აზრით. მაშემდეგ რაც აი ეს X-ები გავიარეთ, მაშემდეგ რაც ვისაუბრეთ leverage-ზე, უკვე უფრო საინტერესო ნაწილზე გადავიდეთ. ეს არის ვაჭრობის პრინციპები. აი ეს არის limit order-ი მოცემული. Limit order-ი ნიშნავს, რომ რაღაცა ფასს რომ მიაღწევს ფასი, რაღაცა ფასს როცა მიაღწევს, მაგალითად Bitcoin-ის შემდგომში გაიხსნას ორდერი, მე შევეცდები რომ ამით არ გადაგალოთ. მარტივი ვარიანტი ავიღოთ ეგრეთ წოდებული market order-ი, რაც ყველაზე მარტივი არის, რაც ჩვენ გვეუბნება რომ აი ამ ფასად, საბაზრო ფასად მოხდება შეძენა კრიპტოვალუტის და ასევე გაყიდვა. მოკლედ, ავიჩიოთ market order-ი, ჩავწეროთ ზომა. ზომა ჩვენ შეგვიძლია აი ესე გადავიტან, გადმოვიტანოთ. აქ ჩვენ შეგვიძლია ავიჩიოთ ჩვენ Bitcoin USDT წყულზე გვაქვს ვაჭრობა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია აქ ავიჩიოთ როგორც USDT, ასევე Bitcoin-ი. მე USDT-ს გირჩევთ, შედარებით მარტივი არის. მოკლედ, ავიჩიოთ ჩვენი მაგალითად დეპოზიტის 50 დოლარის ოდენობით, მაქსიმუმ ჩვენ 82 დოლარი გვაქვს, ამიტომ ნუ დაახლოებით 82 დოლარის 52%, ალბათ დაახლოებით 40 დოლარი გამოვა, მიახლოებით 51 დოლარი გამოვა, ცოტა მეტი შეიძლება. Ну, მოკლედ 51 დოლარი შეგვიძლია თვითონ ის ჩვენ ავიღოთ. ჩვენ ასევე შეგვიძლია ეს ვალუტა ახლა ან ვიყიდოთ, ან გავყიდოთ. თავარია დავაკვირდეთ თვითონ ის ანუ ჩარტს, ნახოთ საით მოდის ბაზარი, ქვევით მოდის თუ ზემოთ მოდის და სწორად გამოვიცნოთ. შეგვიძლია დავაკვირდოთ buy longs ან sell shorts. თუ გაყიდვას ვაპირებთ, უბრალოდ დავშორტოთ, დავაჭიროთ sells, თუ ყიდვას, უბრალოდ დავაჭიროთ ყიდვას. მოჩა, მე sell გილაქს დავაჭირე, ჩემი ორდერი უკვე არის მითითებული. აი აქ არის წარმოდგენილი თუ რა წყულზე ვაჭრობ მე. მე 3X-ით ვაჭრობ, ანუ მე რეალურად შესული ვარ 3ჯერ მეტი თანხით ბაზარზე. აი აქ მე ვუყურებ თვითონ ესე ვთქვათ, ანუ რაოდენობას, შესulis ფას თვითონ ესე ვთქვათ, ანუ რა ფასზე მოხდა ლიკვიდურობის ფას. ეს არის ფასი, თუ ამ ფას მიაღწია Bitcoin-მა, შესაბამისად ჩემი კაპიტალი განულდება. თუმცა ანუ რა თქო დაბალია X-ი, ეს რისკი შედარებით დაბალია. და აი ჩვენ ჩვენებს ეს ვთქვათ, ანუ ჩვენს მოგებას, რო ეგრეთ წოდებული, რამდენი არის მოგება? Ну 3X-ის შემთხვევაში 3 ცენტი, 4 ცენტი უკვე მოვიგე, 0.11%. ეხლა მე შევეცდები, რომ მარკეტი საბაზრო ფასად დავხურო ჩემი ვაჭრობა, ესე ვთქვათ, და მორჩა. რამდენიმე წამში 4 ცენტი გავაკეთე. მე რომ მაგალითად ამიღო მაგალითად უფრო მეტი X-ი, 3X-ის ნაცვლად ქონოდა მაგალითად 30X-ი, ну შესაბამისად გაცილებით მეტი იქნებოდა, რა თქმა უნდა, ჩემი მოგებაც. ზუსტად იგივენაირად შეიძლება პროდუქტ გაყიდვაზე გავაკეთოთ აქცენტი. ავირჩიოთ მაგალითად აი თუ რა რაოდენობის თანხის თვითონა ვაჭრობა გვინდა, ან გადავწიოთ ეს ღილაკი, ავირჩიოთ აი ამ ჩვენი მთლიანი კაპიტალის რა რაოდენობით გვინდა ჩვენ ვაჭრობა. ჩვენ იზოლირებული გვაქვს, ეს ნიშნავს რომ მხოლოდ ამაზე მეც ფიზიკურად ვერ წავაგებ, ძალიან რომ მოვინდომოთ და საერთო ჯამში ჩვენ მიუთითოთ მაგალითად რაღაცა პროცენტი, ისე 50% ავიღებთ, თუმცა შეგვიძლია ახლა ყიდვაზე გავაკეთოთ აქცენტი. ყიდვამდე მე მინდა ერთი კარგი ფუნქცია წარმოგიდგინოთ, ეს არის take profit-ი და take profit-ი და stop loss-ი და ბაინა წარმოგიდგინოთ take profit-ი და stop loss-ი რას ნიშნავს? Take profit-ი ეს არის მოგების ფიქსაცია. მაგალითად, თქვენ შეგიძლია მიუთითოთ სისტემას და უთხრათ რომ თუ კი ფასი მიაღწევს გარკვეულ ნიშნულამდე, ანუ მაგალითად, თუ კი თქვენ გაყიდვაზე გაქვთ დადებული და ფასი ჩამოვიდა მაგალითად 39000 დოლარზე, ამ შემთხვევაში ავტომატურად მოხდეს თქვენი
ორდერის დახურვა. ანუ თქვენ უკვე გაკმაყოფილებთ ის მოგება, რომელიც მიიღეთ, იმიტომ რომ შეიძლება სწორად გამიგეთ ბირჟაზე, უბრალოდ ფიზიკურად ვერ იყოთ დიდი ხანი. შეიძლება გახვიდეთ სხვა სახმე გააკეთოთ, რომ მოხვალთ, ანუ უკვე ფასი შეცვლილი დაგხვდეთ. თქვენ შეიძლება ფიქსაცია გააკეთოთ, უთხრათ რომ მაგალითად თუ კი ფასი მიაღწევს რაღაცა დონემდე, ავტომატურად მოხდეს ორდერის დახურვა. ამისათვის ეგრეთ წოდებული take profit stop loss იღილაკი უნდა მოვნიშნოთ. ჩავწეროთ ფასი თუ რა ფასზე ნიშნულზე მიახლოების შედეგად დაიხუროს ავტომატურად ორდერი. ასევე თქვენ შეგიძლიათ რომ შეამცირდეთ თქვენი რისკი ვაჭრობაში. ანუ დაიძგუოთ თავი. თუ კი მაგალითად თქვენ სწორად ვერ გამოიცანით ვალუტის მიმდინარეობა, ანუ მაგალითად ჩვენ გავაკეთეთ დასკვნა რომ ვალუტა ეს თქვა გაყიდვა გავაკეთეთ და რეალურად თურმე ზევითკენ წავიდა ვალუტა, ანუ ფასის დაწევაზე გავაკეთეთ აქცენტი ორდერი და თურმე ზევითკენ წავიდა, ჩვენ შეგვიძლია უთხრათ რომ იცით ანუ ბაინენსო, შენ თუ კი აი ამ ფასს მიუახლოვდება თვითონ ეს თქვა ფასი, თუ ამ ფასს მიუახლოვდება ბიტკოინი, ამ შემთხვევაში ავტომატურად დაკეტე ჩემი ორდერი. ანუ ეს ნიშნავს რომ მე მაგალითად ვერ წავაგებ რაღაცა რაოდენობაზე მეტ თანხას. ანუ აი აქ ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ ყარ 19515 დოლარი, მაგალითად უთხრათ რომ stop loss-ი დაყენდეს, არ ვიცი, მაგალითად 40000-ზე. თუ კი მე გაყიდვას ვაკეთებ და რეალურად მე დადებული მაქვს გაყიდვაზე და ფასი წავიდა არა ქვემოთ, არამედ ზემოთ პირიქით გაიზარდა ბიტკოინის ფასი და მე ვაგებ რეალურად, მე მაქსიმუმ თავისუფლებას მივცემ, რომ წავაგო 40000 დოლარამდე. 40000-ზე ავტომატურად ჩემი ორდერი დაიხურება და მორჩა მე მხოლოდ წავაგებ წინაცარ განსაზრულ თანხას, მეც არა. ეს ყველაფერი take profit და stop loss განყოფილებიდან ხდება. შეგიძლიათ აი მარკიარი და ლასტი არის, მაგრამ მარკი გირჩევთ ვაირჩიოთ, უბრალოდ ჩაწეროთ ფასი და ფასზე გსურთ რომ გაჩერდეს ვაჭრობა ან რა ფასზე მიიღოთ თქვენ მოგება. აი აქ გირჩევთ რომ თავიდან დაიწყოთ შედარებით დაბალი თანხით, შემდგომში არჩიოთ short-ი, long-ი, ყიდვა ან გაყიდვა და აკვირდეთ თუ როგორ მუშაობს ბაზარი, რაც მთავარია. შეისწავლოთ აი ეს ინდიკატორები, ოსილატორები და ინდიკატორები, სისტემები, რომლებიც ჩვენ გვაძლევს საშუალებას იმისას, რომ განსაზღვროთ ფასის მიმართულება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი განყოფილება. მე საერთოდ გირჩევთ, რომ ერთ-ერთი მათგანი კარგად ისწავლოთ, აი ჩამოთვლილი ვარიანტები, ბოლინჯერის ბენდები, მაგალითად MACD, იგივე moving average, რა თქმა უნდა, ასევე ფიბონაჩი სანთლები. ეს ისეთი ინდიკატორებია, რომლებიც ყველაზე მეტად არის გამოყენებადი. ასევე თვითონ ის ყოთა ტალღები, უილიამსის, მოკლედ საკმაოდ ბევრი სხვადასხვა მაჩვენებელი ინდიკატორი, რომელიც ძალიან მარტივად შეგვიძლია გამოვიყენოთ. აი თუნდაც ოცილატორები, გადაყიდვის წერტილები, ყიდვის წერტილები, სადაც უბრალოდ გავტესტოთ ბაზარი, ვიმუშაოთ და ნუ უბრალოდ ვნახოთ ყოველი 100 ორდერიდან რა რაოდენობის ორდერი მთავრდება ყიდვით, რა წარმატებულად, რა რაოდენობის მთავრდება წარუმატებლად. ასევე არის მზასიგნალები, ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორი შესანიშნავი ადამიანი ოთოთ, მაგალითად აქვს თავისი Discord ჯგუფი, სადაც ასევე აქვს სიგნალები, რა თქმა უნდა ლინკი შეგვიძლია ანუ აღწერილობაში წარმოგიდგინოთ. ჩვენ ჯგუფში კრიპტო ფერმერში აქტიურად იდება პირდაპირი სიგნალები, სადაც გიჩვენებთ რომ აი სავარაუდოდ ფასი ჩამოქვევით, აი სავარაუდოდ ფასი წავაზევით. თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეს მზა ინფორმაცია მიიღოთ, დადოთ გაყიდვაზე ან გაყიდვაზე და დაალოდოთ უბრალოდ რეზულტატ. ძალიან ბევრი ადამიანი ამით მუშაობს, ცხოვრობს, დამატებით შემოსავლად აქვს ცეული, თუმცა ასევე ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს იქნება დამღუპველად, თუ კი ძალიან აზარტულია ეს ადამიანი. ძალიან კი არა და თუ აზარტულია. საერთოდ გულწრფელად გითხრათ, თუ აზარტული ხართ, გირჩევთ რომ საერთოდ შეეშვათ აი ამ მიმართულებას, იმიტომ რომ ეს არ არის კაზინო. ეს არის თქვენს ლოგიკაზე, გათვლებზე დაფუძნებული სისტემა, რომელიც ან დადებითად მუშაობს, ან უარყოფითად. ნუ, ყოველსა ძალიან დიდი სწავლა და მუშაობა ჭირდება. ყოველ შემთხვევაში, ესე რენდომ ზევითქვევი დადება, ეს ბევრი არაფრის მომტანია ჩემი აზრით. გირჩევთ რომ დააკვირდეთ თვითონ ტრენდის მოძრაობას, ასევე მითითებული იქნება ლინკი, სადაც ჩვენ ვასწავლით ჯგუფებს შედარებით უფრო სიღრმისეულად აი ამ თვითონ ეს ყოთ ანუ ტრეიდინგის პროცესებს ოთოსთან ერთად ასევე. ასევე შეგიძლიათ რომ იხილოთ ეს ინფორმაცია აღწერილობაში და რაც მთავარია, ჩვენს Facebook ჯგუფში დასვა ბევრი, რაც შეიძლება ბევრი კითხვა, იმიტომ რომ მოხარული ვიქნებით რომ ეს ინფორმაცია გაგზიაროთ თქვენ, თქვენგანაც მივიღოთ საინტერესო სიგნალები, ჩვენც გაგიზიაროთ და ორივე მათგანის ურთიერთობა ამ შემთხვევაში ორივესთვის წარმატების მომტანი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თავი ჩვენი კრედო, ერთმანეთის კონკურენტები ჩვენ ბაზარზე ნამდვილად არ ვართ. მე არ მაქვს ახლა ილუზია იმისა, რომ აი ამ ვიდეოში შემეძლო სრულად თქვენთვის ინფორმაციის გადმოცემა, ძალიან ბევრი დეტალი გამორჩა, დარწმუნებული ვარ.
ну თუმცა ერთ მოგძალე გუნცლობა შეგვიძლია ჩავთვალოთ. Ну იქნება ინტერესი, შევეცდები რომ უფრო სიღრმისეულადაც ვისაუბროთ დეტალებზე. Ну ყოველ შემთხვევაში ამ ვიდეოთი პირველი ვაჭრობის დაწყება ჩემი აზრით შეიძლება. პრაქტიკა ყველაზე კარგი მასწავლებელია ჩემი აზრით. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის, დიდი მადლობა რომ ამდენი ხანია ჩემთან ერთად ხართ. გისურვებთ გადახედოთ აი ამ აღწერილობაში მითებული ინფორმაციას და შეხვდებით ერთმანეთს მომავალ ვიდეოებში. აბა დროებით, შეხვედრამდე.